გამარჯობათ არხის მაყურებლებო. დღეს მინდა ვისაუბრო ქვემო ქართლის კიდევ ერთ პატარა გასაჭირზე, რომელიც არც თუ ისე პატარა გასაჭირი იქნება მომავალი წლისთვის. იმიტომ რომ ადამიანი ჯერ კიდევ ცოტაღა არის დარჩენილი სოფელში ადამიანი და ამ ცოტა ხალხსაც, ადამიანსაც, სოფელსაც, დაბასაც აი იმდენი აქვს საარსებო, რომ აი როგორმე თავი გაიტანოს და რაღაცა პატარა გაყიდოს. ახლა დიდი სიმდიდრე ზოგადად სოფელში კი არა, ქალაქში არ არის, თუ არ ხარ გოთვერანი, ყაჩაღი, ოდიში და იმის და ამის მიმცემი და ბოზი და ბოდიში, ამ სიტყვაზე სხვანაირად არ გამოვა, ტუჩებდა ბერილი, რა ვიცი მე. მიხვდით, სხვანაირად ფულს ვერ შოულა, პატიოსნურად, ლამაზად, ვაჟკაცურად, თოხით ბარით, მაგრამ რასაც იშოვი, მე მაგალითად მადლობას ვუხდი უნებასაც, სამყაროსაც, ღმერთსაც, ხალხსაც, ადამიანებსაც და ცხოველებსაც. რა პრობლემა არის ახლა? მოგეხსენებათ, რამდენი წელია მე აქეთ ვარ, თითქმის ცხოვრებაზე კი არა, ისევ მოძრაობ, დავდივარ, კაი ხანი ვიცნობ ქვემო ქართლს. ახლა ძალიან დიდი ხანი არა, მაგრამ რაღაც მონაკვეთი ვიცნობ. მე არ შემინიშნებს, აი ერთი ორი ცალი შარშემ თუ მქონდა შენიშნული ფაროსანი. წელს იმდენი ფაროსანი არის, ახლა იმდენი არ არის როგორც დასავლეთ საქართველოში, იმდენი არ არის როგორც იმერეთში, იმიტომ რომ მეგობრები მყავს და მეც ნაწილი ის მხარე ძალიან კარგად ვიცი, იმ ხარეს ვიცნობ კარგად. რავი, ფაროსანის მაგივრად ყველაფერი გაწყვიტეს ფუტკარიდან დაწყებული, რაიმე ფრინველი იყო თუ ცხოველი იყო, რო გაივლის ხოლ და გამოივლის ეს სახელმწიფო მანქანა, რას წამლავს ან შიგნით როგორ მაინტერესებს, რა შემადგენლობის ხსნარი არის გაზავებული, თუ აქ დავინახე ეს მანქანა, არ ვიცი, სახელმწიფო შეწამლის სურსათის უნებლობა, ვინმე კერძო, არ ვიცი ვინ იქნება, უბრალოდ თუ გასაიდუმლოებული არ იქნება, ძალიან მაინტერესებს რა შემადგენლობებით ხდება შეწამლა, რომ აი ჩემი თვალით შევხედო და შემდეგ წავიკითხო ანოტაცია, წავიკითხო მისი შემადგენლობა, მისი რეაქცია, იმიტომ რომ წამალს სხვადასხვა რამეში შეიძლება ერთი დასახელების წამალი არსებობდეს მაგალითად, თუმცა ბევრ სხვა რამეშიც ვიყენებდე მე. აი მაგალითად არის სიტყვაზე პრომექტინი, ახლა ეს სხვა რა წამალია, რომელსაც ჭის წამლად ვიყენებ ხოლმე კანქვეშ გასაკეთებლად, თუმცა ამავდროულად ამ პრომექტინით იდეალურად მკურნალობ ბოცვერს, ყურში ვაწვეთებ და აი ძალიან მაგარი საშუალება არის, აი იქ შეიძლება ღორს ან საქონელს გაუკეთო კანქვეში და ყურდღელთან მიმართებაში. ახლა ხო მოგეხსენება, ყური ყურდღელისთვის, ყური ეს ისეთი მნიშვნელოვანი ნაწილია, იმიტომ რომ ყურდღელს რო ყურის პრობლემა დაემართოს, ის მოკვდება. რამოდენიმე პრობლემა აქვს ყურდღელს და სხვათა შორის ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა მისი ერთ-ერთი არის ყური, რაც კატასტროფა არის ღორისთვის. სუსტი წერტილი ზღორის სუსტი წერტილია ფილტვი. ამიტომ უნდა იცოდეს შენ რომელი ცხოველის თუ ფრინველის, აი ესე ვთქვათ, ყოლას აპირებ, ან რომელი ცხოველის თუ ფრინველის შეწამლას აპირებ, რომ იმის მიხედვით იცოდე მასთან რამდენად სწორად უნდა იმუშაო. ახლა რაც შეეხება ფაროსანას, ეს ფაროსანა მე რაც ვიცი, ისეთი უბედური არის, რომ შეწამლიდნენ დასავლეთ საქართველოში,
ძირს ეყარა მერე ფუტკარი. მაგრამ ეს ფაროსანო რო ძირს ეყარა რამოდენიმე საათის შემდეგ გახედავდი გადმაბრუნდებოდა ეს შენი ფაროსანო და გააგზელებდა ისევ მუშაობას. აი იგივე პრობლემა არის უკვე ქვემო ქართლში. წელ ძალიან დიდი ზარალი აქვს გლეხს. ბოსტანი მაგალითად პამიდორი, კიტრი, სიმინდი, სხვათა შორის ხორბალზე ვერ ვიტყვირო, ხორბალზე იყო და რამე ხორბალი დააზიანა თქო? არა, იმიტომ რომ იმ ხორბლის პერიოდში ეთყობა ის სადმე ხეხილზე, ბოსტანზეში რაღაცაზე არის სადმე. იმიტომ რომ ვერ ვიტყვი, შეიძლება 1-2 იყოს ხორბალზე. თავთავზე რამე 1-2 იშვიათად. თუმცა მასიურად უფრო სიმინდზია, მასიურად კიტრი, პამიდორი, ახლა ქვემო ქართლში პამიდორი არის, არვე ძალიან დიდებული კიტრი არის. აი ისე გააფუჭა, რომ ეს ჯერ მცირედია. შარშან შეიძლება 2-3 წელი თუ მენახა სეზონზე, ნუ 2 შეიძლება მაქსიმუმ მთელი წლის მანძილზე 10 წელს თუ ნახავდი ისიც, და თუ ნახულობ ხოლმე, ახლა ხელით მოვკლავ, მაგრამ წელს ძალიან ბევრი იყო, მაგრამ ზაფხული, გაზაფხული, ზაფხულში ისე არ შემიმჩნევი, ახლა ცოტა რო აცივდა. ხო, მიდი მოდიან სახლის ფანჯრის, მანქანის და სადმე რაღაც შესასვლელ ადგილებში გამიგე და იქითკენ მიიწევენ. თუმცა მე მახსოვს, ახლა ამას ვერ ვიტყვი, რომ არიქა ფაროსანი არ არსებობდა საქართველოში. მე ძალიან კარგად მახსოვს მესხეთში იქ თუთები ქონდა ჩვენ და თუთას რო ჭამდით ხოლმე, ე ფაროსანა ზოგჯერ იყო ხოლმე ზედ და აი რაღაცა ძალიან წარე გემოქონდა ამ ფაროსანას ჩვენ ბოდიში და ცუანას ვეძახთით ხოლმე. გამიგე? აი რაღაც ძალიან ცუდი სუნი ქონდა ხოლმე. ახლა ვერ ვიტყვი, არ ვიახლა ის ჩემი ბავშვობის 30-40 წლის წინანდელი ფაროსანა არის ეს ახლა მაგდენი არ ვიცი. გამიგე? ახლა აღარ მახსოვს. თუმცა მგონი ჩვენ თუ კარგად მახსოვს ბავშვობას გეუნები მე აი 7-8 წლის ბავშვობის ამბავს გეუნები, შეიძლება 12-13 იყო, რომ ის ფაროსანა როგორ გამოიყურებოდა, თითქმის ამნაირი იყო, რავი, შეიძლება იგივია ან იმისგან რამე ახალი შექმნეს, თუ არ ვიცი, ეგ არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ მაშინაც იყო, მაგრამ მაშინ ასე პრობლემას ვერ აგვარებდა და რასაკეთებდნენ ხოლმე ეს ძველი ხალხი. კარდონის ყუთებს, აი მაგალითად პატარა კარდონის ყუთებს იქ აქ ხეზე დაკიდებდნენ ხოლმე, ცოტას გაჩხრიტავდნენ და აი ცოტა რო აცივდებოდა შემოდგომით ან რაღაც პერიოდში, ხო, წვიმის რაღაცის პერიოდში იმ კარდონში ძურებოდნენ ხოლმე და მე ამ კარდონს თავის იმ ფაროსანიანა მიუთებდნენ ხოლმე ცეცხლს. და ერთი უნავ სინჯო, აი პატარა ყუთები რო შეხვდება სადღაცას, აი ხელა პატარა, ამ ხელა ყუთი, რავი, ამ ხელა ყუთი სასაუნავი ბოვა. მაგრამ რაღაცა პატარა, აი ფეხსაცმლის, რაღაც მობილურის, რაღაცა პატარა რაღაცების ყუთები, თუ სადმე შეხვდება, უნდა იქ აქ დავყარო, ცოტა მივჩხვი იმას ქნა, საჰაეროები, რაღაცეები, გვერდები ისინი, ესენი იმას ქნა რაღაცა ერთგვარი შესაძრომები გავაკეთო, რავი, ჩიტის ბუდეები ვით რაღაცა და უნდა დავაკვირდე, იმიტომ რომ ესე მახსოვს. ასე აკეთებდნენ ხოლმე და მე გამოიღებდნენ, ყრიდნენ. ესე მახსოვს საქართველოსშიც კარდონის ხუთე, კარდონის ჩეულებრივ კარდონს დაკეცავდნენ ხოლმე, რამე პრესის თოკით, რეზინით რაღაცით დაახოდნენ, დააგდებდნენ. მე ის სტილი ტკიპა რაღაცა, ხო, ამ კარდონზე მიდიოდა, ნუ განაყოფიერება თუ რაღაცა ხო უნდოდა იმას, თუ რავი რაღაცა, ანუ იქ ჩამოდიოდა ხოლმე, თუ როგორ იყო, აღა თუ კვერცხს იგდებდა, ხო, კვერცხს დებდა იქ, თუ რაღაცა გამრავლების პროცესი ქონდა და იმას მე რაღაცა ორ კვირაში, სამ კვირაში ერთხელ ცვლიდნენ და ეს იყო ერთ-ერთი სიტყვაზე ფრინველებისთვის უებარი მარტივი შესაწამლის საშუალება. ძველებმა ძალიან ბევრი რაღაცა იცოდნენ.
არ ვიცი მომავალ წელს როგორი იქნება. მე რომ გითხრათ შარშან შემოდგომას არ მინახია და არც ხულში არ მომხვედრია. მე ძალიან მაინტერესებს ქვემო ქართლის ტერიტორიაზე თუ ვინმე ცხოვრობთ. არა აქვს სოფელს მნიშვნელობა, თუ ჩემთან არის სხვასთანაც იქნება. მიხვდით? იმიტომ რომ რავი, ნელ-ნელა წამოიწია თუ რაღაცა დასავლეთიდან რაიმე პროდუქტი გადმოვიდა და თან გამოყვა ნელ-ნელა და გამრავლდა, სერიოზული ზიანს და პრობლემას შექმნის სამომავლოდ. რავი, ახლა მაგისი, რა თქმა უნდა, ბუნებაში რაც კი ვირუსი არსებობს, არ არსებობს ვირუსი, რომ ამას არ ქონდეს თავისი ბაქტერია, ანტივირუსი, არ არსებობს. ამიტომ ნებისმიერი ის მწერი იქნება, ის ბაქტერია იქნება, თუ ის გამანადგურებელი რაიმე საშუალება, რაც აზიანებს ნათეს, აუცილებლად შესაბამისი მას ეყოლება, შესაბამისი მტერიც. აი როგორც მაგალითად მე ადრე არასდრო შემინიშნავს ქვემო ქართლში ისეთი ჩიტები, იმე არ შემინიშნავს ჩემს გარშემო, იმიტომ რომ ფუტკარი არავის არ ყავდა. მე რომ მოვიყვანე ფუტკარი, რამოდენიმე სკამყავს. ახლა ვერ ვიტყვი რომ დიდი მოფე არიქა და დიდი მე ფუტკრე ვარ, მაგრამ რამოდენიმე სკამყავს და მე დავინახე რომ ისეთი ლამაზი ჩიტები მომიდნენ, ისეთი ლამაზი, აი როგორ იცი რომ აი რომ დაგრო დაგენანება გამიგე რომ აი შემთხვევით რომ აი რაღაცა ქვა რო ესროლო, ან შემთხვევით რომ რა რაღაცა მოგდეს რომ დაგენან, აი ისეთი ლამაზია. მაგრამ რა გავხედე და რადგინდა მაგის ლამაზე, აი შემხედე და ჩემი თვალით გეუბნებით რომ აი იდგა და როგორ ჭამდა ფუტკარს. ხო და მაგის ლამაზე რა თმინდა? მე თქვი იქნებ ახლა მაგა თურმე ხელში მეკავა ყველაფერს სულიდი თავში გამიგე, აი ა ყველაფრის შესაბამისი მტერი და აი ბაქტერია თავისი ანტივირუსით ყველაფერი არსებობს ბუნებაში. ამიტომ ამისი ამ ოხრობის და რავი გლეხს ეგ აკლდა კიდე, ისედაც ხო სიმდიდრეშია და ისედაც ხო რძეში ბას ფეხებს ბოდიშით გლეხი და ახლა ეს ეკლია კიდე საწყალ კაც. ამიგე რომ ისე ხო მოსავალი მოდის ოფტომ და ახლა კიდე ეს მოვიდა მუქთამ ჯამელა ფაროსანა, რომ ახლა ამან უნდა ჯამოს გლეხის ნერვები. არ ვიცი როგორ იქნება მომავალი წელი, გადავხედავ და ნახოთ, აი მოგახსენებ შემდგომ. რავი, ყინვა როგორი გვექნება, მაგრამ ის რაღაცა შეიძლება დაიმალება, რაღაცა შეძურება იმას რა იპოვის, თან ფერსიცვლის. ახლა მოყავის პრო რაღაც ისეთი ფერი, აი თუ თავზე არ დაადექი ვერ მიხვდები. გაზაფხულზე მწვანია ხოლმე. კარგით ესმინდოდა. მეთქვა და თან მაინტერესებს რამდენად აღმოიფხვრა ანალოგიური პრობლემა საქართველოში, იმიტომ რომ ერთი პერიოდი აი ადამიანები მონდომებული იყვნენ თხილის პლანტაციებით, იმით, ამით და რომელ თხილზია საუბარი, რა თხილზია საუბარი, ჯერაც იყო თხილი, გააფუჭდა და მე რაც დარჩა პაროზანამ გააფუჭა. კარგით, დაგემშვიდობებით.